თბილისში თოვდა რაღაცას თხოვდა უბურებ მაინც თბილისი ლაივს დრო თოვს ხოვს ვერ გავცვევით უერთმანეთო დრო ბახუს თოვს ვერ დავთვრევით უერთმანეთო თბილისი ლაივი თბილისის ნაირი ცოცხალი ფერადი ნაირ-ნაირი მუსიკა გართობა კეთილი ხმაური სასმელი რამდენი ყურებით დავთვრევით ხერის ცეკვავს თან ხელავს ქუჩის კუთხეში ვიცანი გელა ქალები თავფრო სახვევნენ ამ დროს გოგონა ღამით ყველა ფერსამ მე და შეხვდა იქ ყურებით დავთვრევით თბილისი ლაივს